მოგესალმებით, ძიფას მაყურებლებო. ვიდეოს სახელით მიხვდებოდით თუ რატომ შევიკრიბეთ აქ და რას ეძღვნება ეს ვიდეო. ეს ვიდეო არის სახალხო საჩუქარზე, რომელიც გაუკეთე მე მარის. მარის ჩუქნი, ჩემს მეუღლეს, iPhone 11, რომელიც მას უნდოდა. და გადავწყვიტე, რომ მე თვითონ მეყიდა და მეჩუქებინა ახალი წლისთვის. ოღონდ, საქმე რაშია და რატო არ ელოდება მსგავს საჩუქარს მაგალითად ახალ წელს. იმიტომ რომ თელი ეს პერიოდის განმავლობაში ანუ ვეუნებოდი რომ მოკლედ არ ღირს ტელეფონის ყიდვა ეხლა, იმიტომ რომ დოლარი გაძვირებულია, რაღაცა 12 გამოვიდა და რაღაც როის 11-ია და რაღაც მსგავს ისულელე, მოკლედ iPhone-ი რა ის iPhone-ია, რატო უნდა იყიდო iPhone-ი, ისედაც კარგი ტელეფონი გაქვს, რა გინდა ეგ და მოკლედ ფსიქოლოგი რო ვცდილობდი რომ ისეთი შემექმნა მე ჩემზე რომ აი მე არ გიყიდი რა, ანუ შენ თუ გინდა იყიდე, მე არ გიყიდი ეგეთი და შედეგიც გამოიღო. ამ ახალზე ელოდება ის ჩემგან დიდი ალბათობით ფიქრობს რომ მე ვაჩუქებ მას ფეხსაცმელებს, იმიტომ რომ უთხარი რომ აი ფეხსაცმელების გიყიდი თქო რაღაც ისე წაკვრით და დიდი ალბათობით ელოდება ფეხსაცმელებს, ამიტომ ფეხსაცმელების ყუთში ვაპირებ რომ ჩავდო ეს ტელეფონი და დავდო და ახალო ნაძვის ქვეშ. ხო. და ნუ ემოციებს ნახავთ მე თუ როგორ გავხარდება ამ ტელეფონის მიღება. ნახოთ რა იქნება წინ, მეგობრებო. დასტა. მარი ცისო საჩუქარი ელოდება წინ. შენ ეს რა არის? აბა მითხარ შენ ეს რა. და გეჩხობო და მომეც. როგორ ხეჭა მარტო. გეთხობ უნდა გეჩხობო და ნუ რაღაცა და ვიტყუჩი. მაგას მიიღდი. ხო? ნუ, ახლა. ეს პროდუქტი მე თვითონ ისურ გამომიწერდი ახლა. მოტო ვერ გამოგიწერდი ერთი ვერ გავიგე. ახი, ახლა. არა, მიხოცველი არ არის. მოტო ვერ გახსენ. ოქი გასასწრის არის მან. ოქი შემიძლია ძველი. შენი გადასკოჩილია, ანუ ფეხსაცმელი არ არის ბალდის. ასე არა, ასე უნდა გავს. დაჟე პრევადია. აუ, ჩამოვარდი და გატყდეს. რა სიზამე. თითქმის გატყდე? თი გუიძლი. გუიძლი არ ხარდე. არა. მაშინდელ ენთა. თითქმის გატყდე. თითქმის გამიყიდი. მოკითხარ გეჩხუბები. გასული დასი. აბა გახსენე, ერთი ფერი მოგეწონება? ანუ 12 მინდოდა მეყიდა, მაგრამ მართლა თირკმის გაყიდვა მიცოდა მე. ხარი არ მიყიდო. კაი, გახსენე ერთი ფერი ნახე. კარგად ეს აწია გა, აზრე ნახე. მოგწონს ფერი? აი მოსაკეთე. როგორ ნერვიულო რა. მეგობრებო, ტელეფონი კი ვაჩუქე მარის, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალი, რომელიც მას უნდა გადავწე, ეს არის ბლოკი, რომელიც ძალკე შევიძინე. აი ამაში დავიხარჯე. რა ვიცი, ძმაო, აი ამაში გადავიხადე, რა ვიცი, თელი სასტაიანია, იმენ მანქანას ვიყიდიდი. არ მოყვება ხალხო, მართო ეს მოყვება. სირცხვილი iPhone-ს, ეკოლოგიას ვიცავ თუ არ და ფულს აკეთებინ ეს ნაძირლები. მარი, მითხარი უცებ. აი ა მეგობრებო, ესე გადავეცით მარის საჩუქარი. ძალიან გაუხარდა, ცოტა გვეჩხუბა, კადრს მიღმა ცოტა მეტად. ასე რომ, რა ვიცი, კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ, მეგობრებო, ახალი წლის შემომძანება და თქვენთვის ყოფილიყოს ბედნიერი წელიწადი ეს 2021 წელი რა. ბედნიერ დღებს გისურვებთ 2021-ში. აბა თქვენიც დროებით, კარგად იყავით მეგობრებო.